კიდევ ერთხელ მოგესალმებით ობიექტივი განაგზობს ღია ეთერში მაუწყებლობას უსმენ და უყურებთ ток შოუს აღანო სტუდიას. დღის მთავარ თემებს მე ჟურნალისტი გიორგი კასრაძე წარმოგიდგენთ. პოლიტიკურმა პარტიამ გირჩმა რამდენიმე წლის წინ ბიბლიური თავისუფლება რელიგიური ორგანიზაცია დაარსა. სურაბ ჯაფარიძემ თანამოაზრეებთან ერთად კანონში შავი ხვრელი იპოვა და სწორედ ამიტომ იმ ახალგაზრდებისათვის, ვისაც სამხედრო სავალდებულო სამსახურისაგან თავის დაღწევა სურდათ, სწორედ ამ ბიბლიურ თავისუფლებაში გაწევრიანება შესთავაზა. ინიციატივა ახალგაზრდებმა, რომლებსაც ჯარში წასვლა არ სურდათ, მალევე აიტაცეს და საბოლოო ჯამში უკვე თამამად შეგვიძლია თქვათ, რომ რამდენიმე ათასაც კი მიაღწია იმ ახალგაზრდათა რაოდენობამ, რომლებმაც სამხედრო სავალდებულო სამსახურს თავის სწორედ გირჩის ბიბლიური თავისუფლების დახმარებით არიდეს. თავის დროზე ირაკლი სესიაშვილმა სცადა გირჩის აღნიშნული ინიციატივის განეიტრალება და კანონში არსებული ხარვეზის გამოსწორება, თუმცა საბოლოო ჯამში კანონპროექტი თაროზე შემოვიდა. დღეს კი მას შემდეგ, რაც სამთავრობო კაბინეტში მინისტრთა და პორტფელთა ცვლილებები მოხდა, გახარია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად წარადგინეს, ხოლო ირაკლი ღარიბაშვილი პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ უკვე მინისტრთა კაბინეტშიც ბრუნდება. თავად ამ უკანასკნელმა, თავდაცვის მინისტრობის კანდიდატმა განაცხადა, რომ გირჩი არის ძირგამომთვრელი საქმიანობის მწარმოებელი ორგანიზაცია, სახელმწიფოს მისამართი და ის ერთგვარი სექტა. სწორედ ამ ეპითეტებით მოიხსენია ყოფილმა პრემიერმა და დღეს უკვე თავდაცვის მინისტრობის კანდიდატმა ზურაბ ჯაფარიძის პოლიტიკური მოძრაობა. ფაქტი ერთია, ქვეყანა 22%-ით ოკუპირებულია რუსეთის მიერ, რეალური საფრთხის ომის საშროების წინაშე პრაქტიკულად ყოველდღიურად ვდგავართ. ამ დროს კი ახალგაზრდები სწორედ ბიბლიურ თავისუფლებაში წევრიანდებიან. განსაკუთრების საგანგაშო ის ტერიტორიებია ჩვენი ქვეყნის, რომლებიც ოკუპირებული რეგიონების სიახლოვეს ლამის გამყოფ ხასთანაც კი მდებარეობს. ერთ-ერთი ასეთი გორის მუნიციპალიტეტია, გირჩის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად 319 მწვევანდელიდან გორში 300 მას სწორედ გირჩის ბიბლიურ თავისუფლების წევრობა არჩია სამხედრო სავალდებულო სამსახურს. რა ხარვეზებია თავდაცვის სისტემაში, რატომ არ სურთ ახალგაზრდებს ჯარში წასვლა და სამხედრო სავალდებულო სამსახურის მოხდა და როგორ უნდა გამოსწორდეს კანონში არსებული ხარვეზები ისე, რომ ვერც გირჩმა და მომავალში ვერც სხვა პოლიტიკურმა პარტიამ ვერ შეძლოს მსგავსი ქმედებებით დესტრუქციული განწყობების შექმნა თავად ახალგაზრდებშიც. პირდაპირ ეთერში გვერდება სამხედრო ექსპერტი ამირან სალუქვაძე, ის ტელეფონით ახლა აჭარიდან გვერდება. მოგესალმებით ბატონო ამირან, მადლობა რომ მიიღებთ გაცემაში მონაწილეობას. პირველი რაც მე მინდა კითხო, ზოგადად სამთავრობო ცვლილებებს შეეხება, როგორც აღმოჩნდა ბიძინევანიშვილი და მართველი გუნდი ხელისუფლებაში ძალოვან მინისტრთა კაბინეტს აძლიერებს და ხელისუფლებასაც, მთავრობას უბრალოდ სწორედ ძალოვანი მინისტრებით აკომპლექტებს. გომელაური ბრუნდება შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე, თავდაცვის მინისტრად კვლავ შინაგან საქმეთა უკვე ყოფილი მინისტრი და ყოფილი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი გვევლინება. თავად ჯერ კიდევ მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრი კი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატია. რას ფიქრობთ, რა მესიჯი და გზავნილია ეს ქართული ოცნების მხრიდან 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ? მინესალმები თქვენს მაყურებელს, საყოველმშვიდობის მადლობთ მოწვევისთვის. რაც შეეხება გადაადგილებებს, მოსალოდნელი იყო დიდი ხანია დიოდა საუბრები ამ თემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, იწყება მზადება 2020-ისათვის, თუმცა ცვლილებები მანამდეც იყო როგორც წინამოწვევის პარლამენტის დროს, ანუ არჩევნებიდან არჩევნებამდე, ასევე 2016-ის არჩევნების შემდგომაც ეს პირველი ცვლილებები არ არის, თუმცა იგრძნობა, რომ მაინც მზადება 2020-ისთვისა. და არ მგონია, რომ ეს ამ შემოდგომით დაუშვათ იყოს ბოლო ცვლილებები. დიდი ალბათობით ამტკიცების შემდეგ უკვე ახალი პრემიერი თავისი და თვითონ მართველი გუნდი უფრო სწორად გააგრძელებენ ალბათ სხვადასხვა გადაადგილებებს, ცვლილებებს. თვითონ ძალოვანი სტრუქტურების ცვლილებებს რაც შეეხება, მეტილად ალბათ გამოწვეული არის გიორგი ზახარია შინაგან საქმეთა მინისტრობიდან პრემიერად წარდგენის გამო უკვე გათავისუფლდა შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტი, უფრო სწორად თავისუფლდება, თუ დამტკიცდება ამ შემადგენლობით, დიდი ალბათობით დამტკიცდება მთავრობა და უკვე დანარჩენი გადაადგილებები აქედან გამომდინარეა. თუმცა
თავდაცვის სამინისტროს ცვლილებებს რა შეეხება, ალბათ გადაწყვიტეს, რომ ახალი ენერგია არის საჭირო თავდაცვის უნარიანობის განმტკიცების მიმართულებით. გამოწვევები ჩვენ ხედავთ, რა ხდება საოკუპაციო ზონთან და გასაკეთებელი, რა თქმა უნდა, საკმაოდ ბევრი იქნება თავდაცვის მიმართულებით. Ну, ეს ზოგადად მეტალურგიის თუ რაიმე კონკრეტული კითხვა გაქვთ? ბატონო ამირან, რამდენად შესწევს ირაკლი ღარიბაშვილს თუნდაც ძალა დღეს არსებულ ძალიან ძიმე ვითარებასთან მიმართებაში პრაგმატული პოლიტიკა გაატაროს? ერთის მხრივ ჩვენ აუცილებლად ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა უნდა გავაძლიეროთ, პრინციპში ამაზე ისაუბრა კიდევაც ირაკლი ღარიბაშვილმა, რომ ბირთვული იარაღის გარდა პრაქტიკულად ყველა იარაღი უნდა კონდეს და რაც შესაძლებელია ვაწარმოოთ კიდეც. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს შეკითხვები თქვენი თქმის არ იყოს, არის მასში, როცა კონფლიქტის ზონის სიახლოვეს ვითარება მწავდება, იმდენად მწავდება, რომ ოსმა სეპარატისტებმა დროშაც კი ააფრიალეს ქართულ იმ საგუშაგოსთან ახლოს, რომელიც საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ჩვენ საპოლიციო ქვედანაყოფის ჯგუფზე მაღლაც კი დადგმული. ეს ალბათ ერთგვარი სიგნალია უსური მხარის მხრიდან. ასევე ნიშანდობლივია ისიც, რომ ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლებამ თითქოს ტაქტიკა შეცვალა სეპარატისტებთან ურთიერთობის და აი დამთმობი პოლიტიკის ნაცვლად შესთავაზა რაღაც მყიფე, მკვრივი საკუთარი პოზიციებიც, ისეთი პოზიცია, რომელიც შესაძლოა ითქვას განკუთვნილად კატეგორიულიც კია. ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ ჩვენ იგივე პოლიციის ფეისბუქ პოსტი, რომელიც განვათავსეთ, არ ავიღეთ და მათ ულტიმატუმს არ დავყევით. იცვლება რამე თავად ოკუპირებულ რეგიონებთან ურთიერთობაში ხელისუფლების მხრიდან, თქვენ როგორ აფასებთ? და ღარიბაშვილის როლი ამ პროცესში როგორ შეიძლება იყოს, მათ შორის ალბათ შინაგან საქმეთა მინისტრის, რომელიც ამ პროცესში უნდა იყოს ჩართული და ასე უსაფრთხოების სამსახურიც მნიშვნელოვანი? ირაკლი ღარიბაშვილს რაც შეეხება, მას საკმაოდ გამოცდილება აქვს, იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, შემდეგ პრემიერ-მინისტრი და რა თქმა უნდა თავდაცვის საკითხებში ჩახედული არის საკმაოდ დეტალურად და არ მგონია რომ მას გაუჭირდეს თავდაცვის მინისტრობა. და აქვე იმასაც ვიტყვი, რომ თავდაცვის მინისტრი პოლიტიკური ფიგურაა, მან სწორად უნდა განსაზღვროს აქცენტები, რა მიმართულებით უნდა წაიყვანოს რეფორმები და თავდაცვის პოლიტიკა უნდა წარმართოს. ეს არის სამოქალაქო თავდაცვის მინისტრის მთავარი ფუნქცია. თუმცა თავდაცვის ძალებშიც ალბათ გარკვეული მუხტი იქნება შესატანი თავდაცვის უნარიანობის მკვეთრად ამაღლების მიმართულებით, აი ამ გამოწვევებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ვისაუბრეთ. თვითონ თავის გამოსვლაში მე ხდა უსმენთ ხეს ყურადღებით ქედან გამომდინარე, რომ სამხედრო ვარ და ჩემთვის ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, ამ სფეროს განვითარება, სწორად განვითარება. აქცენტები სწორად იყო დასმული როგორც ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით, ასევე თავდაცვის უნარიანობის ამაღლება, შეერაგების და ტექნიკის მიმართულებით ისაუბრა, სოციალური საკითხები, დაწყებული დაზღვევიდან დამთავრებული სხვა თემებით და ისაუბრა ასევე ადგილობრივი სამხედრო მრეწველობის განვითარებასთან დაკავშირებით. ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ხო ჩვენ მოვისმინეთ ზოგადი მოსაზრებები, გასაწერი იქნება მისი მხრიდან და მისი გრუნჯის მხრიდან კონკრეტული სამოქმედო გეგმები, როცა მინისტრი ინიშნება და დროში ჩვენ უნდა დავაკვირდეთ უკვე რა ნაბიჯები იქნება გადადგმული ყოველი ამ მიმართულებით. ბატონო ამირან, ერთ-ერთი ყველაზე წვავე მიმართულება, რომელიც მომავალ თავდაცვის მინისტრს დაფწება, ეს არის თავად მწვევანდელთან საკითხი. ეს კიდევ საოკუპაციო ზონთან პოლიტიკასთან დაკავშირებით. ხოდა თურქსურ გავაფრთხილეთ. დიახ, ძანეთ. რაც შეეხება ახლა იმ განვითარებულ მოვლენებს, რა თქმა უნდა, თვითონ საოკუპაციო ზონის მოწყობა და ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა უკვე ომის შემდგომი პერიოდიდან 2008-2009 წლიდან იყო დასაწყები, სტაციონარული ბლოკპოსტების მოწყობა
ну жобс гриянит ри араздрос арцдеба ჩვენ წლების განმავლობაში ვაკვირდებით, აი 11 წლის განმავლობაში ასობით ჩვენი მოქალაქეა გატაცებული, ასობით, ხა ზუსტ ციფრს ვერ გეტყვით, მაგრამ აქვს სტატისტიკა ვაძენდეთ თვალს და წლის განმავლობაში საშუალოდ 200-დან 500 ადამიანს იტაცებდნენ სხვადასხვა წლებში სხვადასხვა სტატისტიკა, აღარაფერს ვამბობთ წამების სამკვლელობის ფაქტებზე. ამიტომ იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ამ ტერიტორიას ვერ ვაკონტროლებთ, გულისხმობს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს, საჭიროა იმ მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა, რომელიც ტერიტორიაზეც ჩვენ ვახცენთ საქართველოს იურისდიქციის განხორციელებას. ეს მოსახლეობა, ამ მოსახლეობის იზოლირება უნდა მოხდეს ოკუპანტებისგან, საოკუპაციო ძალებისგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მანამ სანამ არ მოხდება ჩვენი ტერიტორიების გამთლიანება. რაც შეეხება ახლა იქ სახელმწიფო ბანას თამაშს ოსი სეპარატისტების მხრიდან, რომელსაც ზურგს უმაგრებენ ეგ რუსეთის სამხედრო ფორმირებები და რუსეთი პირდაპირ ვილაპარაკობს, ну тамашია ეს ყველაფერი, მაგას არც ერთი ცივილიზებული სახელმწიფო არ ცნობს ამ განცხადებებს. იქ დრონთან დაკავშირებით იყო რაღაც ისტერიკა ატეხილი, აბსოლუტურად გაუგებარ განცხადებებს აკეთებენ, ელემენტარული განათლება და კომპეტენცია არ ყოფნით იმაში, რომ ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე უბრალოდ თუ დრონი ჩამოვარდა, რა პრეტენზიებს აყენებენ. ჩვენს ტერიტორიაზე, აქეთ ტერიტორიაზე კი არა, იქეთა ტერიტორიაზეც თუ ჩამოუგდებთ ხოლმე, ამის სრული უფლება გვაქვს. მეორე მხარეა, რომ იქ არის რუსეთის სამხედრო ბაზები განლაგებული და ჩვენ არ შევდივართ კონფლიქტში. აი მოთხოვნა მათი, ჩვენ ჩამოვაგდეთ, ჩვენ საერთოდ ამ თემაზე არც უნდა ვსაუბრობდეთ, ჩვენ ჩამოვაგდეთ თუ ვინ ჩამოვაგდეთ. გასაგებია, რომ განცხადება კარგია. თუმცა საინტერესოა, ბატონო ამირან, ის იყო რეალური, მაგრამ ეგრევე უარყო ეს ინფორმაცია, რომ მათ ეს არ ჩამოვაგდეთ. უარყო, იმიტომ რომ ჩვენ არ ჩამოვგვიგდია ეს მიზან მიმართულად, მაგრამ მე მეორე მხრიდან ვსვამ, უბრალოდ რა პრეტენზია შეიძლება ჰქონდეთ, ჩამოვაგდავშვათ და ჩამოვაგდეთ მეთქი ამასონ, ბაი პირობითაც. ჩამოვაგდეთ ჩვენ ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე. რა პრეტენზია? რა უნდა? ისინი ხო აღიარებენ, რომ მათი დრონიო. რა უნდა საოკუპაციო ძალის დროს ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე? აი ეს არის კითხვა. ამ კითხვაზე გასცემ პასუხი დანარჩენი ყველაფერი ეს არის ზაპრებია. ამიტომ ხლა ეს ამ პოლიტიკის გამკაცრება რა თქმა უნდა უნდა იყოს გააზრებული, ანუ პრინციპულობა უნდა იყოს ჩვენი მხრიდან მაქსიმალური, როგორც ყველაფერი გააზრებული დინჯად და აქ ჩვენ შიგნით თვითონ არ უნდა კონდეს რაღაც ზედმეტი ისტერიკები და მთელი საზოგადოება უნდა იდგას ერთად. აქ დიდი ხანი ამაზე ვსაუბრობ, ხელისუფლება, ოპოზიცია, ყველა უნდა იდგას ერთ მხარეზე, ზოლის აქეთ მხარეს უნდა ვიდგეთ მთელი ქვეყანა. აი მაშინ ვიქნები ჩვენ წარმატებულები. ბატონო ამირან, ირაკლი ღარიბაშვილს ძიმე მიმართულება და მემკვიდრეობა ხდება იმ კუთხით, რომ აი ამ გირჩის ბიბლიურ თავისუფლებას საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა წევრიანდება და პრობლემა იმდენად ძიმე სხვა მიმართულებითაც არის, გულისხმობ იმას, რომ თავად ახალგაზრდების დაინტერესებაც არ არის სამხედრო სავალდებულო სამსახური. გირჩს ბუნებრივი არ ვამართლებ და მათი საქმიანობა ბუნებრივია, მოსაწონი არ არის, მაგრამ ოპოზიცია კანონში არსებული ხარვეზებით მანიპულირებას თუ დივიდენდების მიღებას ყოველთვის შეეცდება. მეორეა, თავად უმრავლესობა და ამ შემთხვევაში ქართული ოცნება რამდენად მისცემს შესაძლებლობას ოპოზიციას კანონში მსგავსი ტიპის ხრელები იპოვონ. რატომ ვერ მოხერხდა ამ დრომდე რეგულაციებისა თუ იმ ცვლილებების იმგვარად გატარება, რომ თუნდაც ბიბლიური თავისუფლების საქმიანობა იყოს აღკვეთილი თქვენი აზრით? აქ ხრელებზე არ არის საუბარი, არის ერთი ჩანაწერი კანონში, კერძოდ მუდამსახურები თავისუფლებდნენ სავალდებულო სამსახურისგან. აი ამ ჩანაწერზეა საუბარი, რომელიც ჩანაწერითაც ისარგებლა გირჩმა, ჩამოაყალიბეს რაღაც გაუგებარი სექტა. ახლა რა თემაზეა საუბარი? ნუ ეწყინათ და ატყდა ერთი ამბავი ამ განცხადებასთან დაკავშირებით, და როცა მსგავს ორგანიზაციას რელიგიური ხასიათის, მე რელიგიურსაც, რელიგია რას ნიშნავს? რაღაცის უნდა წამდეს, ხო?
რა თემაზეა საუბარი, აბა რომელ რელიგიაზეა საუბარი, რა წამთ, რა რას მისდევენ, რა ლიტერატურა აქვთ, რა ის საუბარიც კი არ შეიძლება ამ თემაზე საერთოდ. ჩამოაყალიბეს ეს ორგანიზაცია ერთი მიზნით, რომ ხელი შეუშალონ სავალდებულო სამსახურში გაწვევას. თალკე თემა სავალდებულო სამსახურის პრობლემები, ჩვენ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ თუ თქვენ დაინტერესდებით, მაგრამ როცა მიზანმიმართულად თავდაცვის ძალების წინააღმდეგ იწყებთ მსგავს ქმედებებს, ამას რა ქვია? საზოგადოებამ გასცეს პასუხი, ეს ერთი. მეორე, ეს ხომ კეთდება თავიდან თითქოს გამოაცხადდეს, მიიზიდეს ხალხი, შემდეგ დაიწყეს 20 ლარის აკრება, დადის ხმები, რომ 50 ლარამდე არის მსახურის მოწმობის მიღება. ანუ რა გამოდის ჩვენ ძველ მანკიერ რაღაც გადმონაშთებს ვებრძოდით ჯარიდან გათავისუფლებაზე კორუფციასთან დაკავშირებით და ახლა შეიქმნა აგერ ოფიციალურად გირჩი, რომელიც ამაში ფულს იდებს. და მესამე ყველაზე მძიმე, ახალგაზრდებს წარმოდგენა არ აქვს, ძალიან ბევრი ალბათ მონათლულიც არის. და როცა აი ამ რეზინის მოწმობას იღებ და აღიარებ ამას, რომ შენ ამ რაღაც რელიგიური ორგანიზაციის წევრი ხარ, შენ გამოდიხარ ფაქტიურად ქრისტიანობიდან. ქრისტიანობიდან გამოსასვლელად განცხადება კი არ არის საპატრიარქოში დასაწერ. საკმარისი ეს განაცხადოთ და გამოსული ხარ რელიგიიდან. მე მქონდათ ამ ზაფხულში შეხვედრები საპატრიარქოს წარმომადგენლებთან და ამ თემებზე გავიარე კონსულტაციები. ამაზე მეტი მავნებლობა რა შეიძლება? დანარჩენ მავნებლობას გადაიტანს ქვეყანა და მოუნახავს ჩვენ აქედან გამოსავალს, როგორ არ გადაიტანს ხელისუფლებას რაღაც საპირისპირო მექანიზმი შემუშავებული ამ პროცესის არ უნდა ქონდეს ბატონო ამირან? როგორ ფიქრობთ? არ მინდა ყველაფერზე საუბარი, მზადდება ახალი კანონმდებლობა და ნახოთ, არ არის გამორიცხული რომ მოინახოს გამოსავალი ამ ყველაფრით. თანაცენზე ამაზე უფრო მეც ამ ეტაპზე ვერ ვისაუბრ. კეთილი და მოლოდინთან დაკავშირებითაც საზოგადოება უნდა იყოს ცოტა აქ ხალხმა უნდა თქვან თავიანთი სათქმელი, სოციალური ქსელით იქნება თუ სადაც იქნება და იგივე საპარლამენტო თუ არასაპარლამენტო ოპოზიცია, ზოგი პირდაპირ, ზოგი ირიბა თუ ჭერს მხარს და ზოგიც კიდევ გაჩუმებულია. და ეს სიჩუმეც მხარდაჭერა არის, ეს მარტო ხელისუფლების საქმეა. ხელისუფლება მოდის გარკვეული პერიოდით, ერთი ვადით, ორი ვადით, სამი ვადით, ხუთი ვადით, ადრე გვიან ხო შეიცვლება, სხვა ხალხი იქნება, ახალი მოდელით იქნება, 2024 წელს არჩევნები, სხვა პარტიები შემოვლენ ხელისუფლებაში და ოპოზიციაც ხელისუფლებაშია, ჩვენ ოპოზიციონერობაში ხელფას უხდით მათ, ეს ვერ გაუგია ჩვენს ოპოზიციონერებს. ხელფას უხდით ოპოზიციას ოპოზიციონერობაში, დღეს ის კითხვები დასმარ მოისურვეს და იქნება მე მსურდა რომ ზაფრი კითხვები ყოფილიყო უფრო, რატომ არ სვამენ ამ კითხვებს? გასაგებია. ეს არის თემა ისა და ჩვენ მოგწონ შვეიცარიის მაგალითი, ისრაელის და მოგწონ საგრძნობელოებში კიდე პარტო-პარტო სიტყვების თქმა და ასე არ არის. რაც შეეხება სავალდებულო სამსახურს, იქ იღებული გადაწყვეტილება და წელიწადზე მეტია უკვე ბისიტის პროგრამას გადიან, ეს არის საწყის სასაბრძოლო მომზადება, ანუ იგივე პროგრამას, რასაც ხელშეკრულებით მომსახურე პერსონალი გადის. და რა თქმა უნდა კიდევ უამრავი რამ არის გასაკეთებელი, მაგრამ კეთდება ძალიან ბევრი რამ და ის პრეტენზიები, რაც მე თვითონაც მქონდა სავალდებულო სამსახურთან დაკავშირებით, მათი დიდი წილი აღმოფხვრილია, თუმცა კიდევ არის სამუშაო. ამ თემებზე ბატონო ამირან სტუდიაში გეპატიჟებით, როცა დედაქალაქში დაბრუნდებით. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისათვის, მე და წარმატებები გისურვოთ. ამირან სალუქვაძე სამხედრო ექსპერტი იყო ჩვენ გაცემის სტუმარი, მან ოპოზიციის როლზეც ისაუბრა და მე უბრალოდ ინფორმაციის სახით მინდა შევახსენო.